როგორ მიმდინარეობს საარჩევნო პროცესები? როგორია პარტიების წინასაარჩევნო პოლიტიკური პროგრამები და დაპირებები? როგორია გენდერული თანასწორობის საკითხები პოლიტიკურ პარტიებში? ქალთა პოლიტიკური აქტივიზმი. ეს და სხვა თემები გადაცემათა ციკლში გენდერი და არჩევნები. კეთევან ბერძენიშვილთან ერთად. გადაცემები მზადდება ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების სააგენტოს და საარჩევნო სისტემების საერთაშორისო ფონდის მიერ. გადაცემებში გამოთქმული მოსაზრებები შესაძლოა არ გამოხატავდეს IFES-ის, USAID-ისა და ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის შეხედულებებს. მოგესალმები ძვირფასო რადიო მსმენელებო. დღეს 4 შაბათი გახლავთ, შესულდა 18 საათი და ეთერშია გადაცემა გენდერი და არჩევნები, რომელსაც მე ქეთევან ბერძენიშვილი ვუძღვები. ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ ორგანიზაცია განათლების განვითარებისა და დასაქმების ცენტრის წარმომადგენელი სოპოკუპატაძე და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ საარჩევნო პროცესებში და არჩევნების დღეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მონაწილეობაზე, როგორი არის მათთვის ადაპტირებული გარემო, ზოგადად რა კეთდება იმისთვის, რომ ეს ადამიანები უფრო ინტეგრირებულები იყვნენ საზოგადოებაში და ზოგადად რა პროექტებს ახორციელებს განათლების განვითარებისა და დასაქმების ცენტრი იმისთვის, რომ ადამიანები განსაკუთრებით ახალგაზრდები იყვნენ უფრო მეტად ინფორმირებული არჩევნების რაობის შესახებ და ასევე ჩვენ ვისაუბრებთ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საჭიროებებზე, რომელიც მათ აუცილებლად ესაჭიროებათ მათი ცხოვრების უკეთესი განვითარებისთვის. მოგესალმები სოფო, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო სტუდიაში მოსვლისთვის. ზოგადად როგორ შეაფასებთ იმ გარემოს, რაც დღეს არის ჩვენს ქალაქში იმისთვის, რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებმა იგრძნონ თავი, ну, რამდენად კომფორტულად, მაგრამ აი იგრძნონ თავი, რომ ისინი არიან სულფასოვანი მოქალაქეები და მათაც შეუძლიათ პროცესებში მონაწილეობა. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს, მადლობას მოგახსენებთ ჩემი მხრიდანაც ჩემი მოწვევისათვის და ზოგადად ამ თემის ასე აქტიურად გაშუქებისათვის. რაც შეეხება გარემოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის ჩვენს ქალაქში, მოუწესრიგებელია, მოკლედ რომ ვთქვათ. და რატომ ვამბობ ამას? პირველ რიგში, რაც არ უნდა ადაპტირება გავუკეთოთ, გადასასვლელებს ადაპტირება გავუკეთოთ, ფეხით მოსიარულეთა ბილიკებს, იქამდე მისასვლელი შესაძლებლობა არ ეძლევათ ადამიანებს. და ვგულისხმობ პირველ რიგში ტრანსპორტს. ქალაქის მერიამ ყველა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირისთვის გადაწყვიტა, რომ მიეცა უფლება უფასო ტრანსპორტირების. თუმცა უფასო ტრანსპორტირება საინტერესოა, ვინ გამოიყენებს ამას, როცა ფიზიკურად არ არის ადაპტირებული ტრანსპორტი. მხოლოდ იყენებენ პენსიონერები, ასაკის პენსიის მქონე ადამიანები და იყენებენ ის ადამიანები, ვისაც არ ჭირდება და სპეციალურად ადაპტირებული გარემო. გარდა პანდუსებისა, როცა ვლაპარაკობთ ადაპტირებულ გარემოზე, რატომღაც პირველ რიგში ყოველთვის პანდუსები მოდის ხოლმე. გზისავალი და წილები, სადაც და ზოგადად შესასვლელ შენობებში შესასვლელი პანდუსების ზე მივდივართ ხოლმე. აქცენტირება ამაზე კეთდება. თუმცა პანდუსი რომ არ არის მხოლოდ ადაპტირებული გარემო, ესეც ბუნებრივია. იქ არის სხვადასხვა კატეგორიის შეზღუდვის მქონე ადამიანების, სმენის, სუსტი მხედველობის, მხედველობის შეზღუდვის, რომლებსაც ასევე სპეციალური გარემო ჭირდებათ და ამ მიმართულებით ჩვენს ქალაქში ძალიან ცუდი მდგომარეობა, ასე რომ ვთქვათ. და გარდა ამისა, ხა მით უმეტესად ესაც საუბარი არის აი არჩევნების დღეს, რომ ყოველას შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანს შეუძლია მისვლა უბნებზე და მათთვის იქნება მოწყობილი სპეციალურად ეს უბნები, ასევე გასათვალისწინებელია ის, რამდენად შეძლებენ ეს ადამიანები მათი ბინებიდან გამოსვლას. ესეც არის ძალიან დიდი პრობლემა, იგივე ლიფტების თვალსაზრისით, ვინც მრავალსართულიან კორპუსებში მაღალ სართულებზე ცხოვრობენ, მათ ნამდვილად არ ექნება შესაძლებლობა, რომ ისინი თავად მივიდნენ საარჩევნო უბნებზე და თავიანთი ხმა დააფიქსირონ. და ასევე არ თქმულა, ყოველ შემთხვევაში მე არ გამიგონია, რომ სუსტი მხედველობის მქონე ადამიანებს იქ მისვლამდე ვინმე დაეხმარება, რომ
მივიდეს და გააკეთოს თავისი არჩევანი. ესე იგი, ჩვენ 2014 წელს მოახდინეთ გაეროს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა კონვენციის რატიფიცირება, რაც გულისხმობს, რომ ნებისმიერ ადამიანს, ამ შემთხვევაში კონვენცია რა ხან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზეა, მათ უნდა შეეძლოს თანაბარ პირობებში მიიღონ ყველა ის სერვისი, როგორ პირობებში ზოგადად მოქალაქეები სარგებლობენ. რაც შეეხება სუსტი მხედველობისა და ამ წინას არჩევნო პროცესს, მე მინდა ვთქვა, რომ 2016 წელს 3634 უბნიდან 1103 არის ადაპტირებული პანდუსით, ისეთ მარტივი ტიპის ადაპტირება გაკეთებული, როცა 2014 წელს არჩევნებზე მხოლოდ 102 უბანი იყო ადაპტირებული. ამ მიმართულებით თითქოს, ახლა ციფრებიდან გამომდინარე, თუ ვიმშელებთ, არის უკეთესი გარემო. თუმცა და მისვლასთან დაკავშირებითაც მოგახსენებთ, ან შესაძლებლობების მქონე პირს 25 დღით ადრე შეუძლია რომ და ფიქსიროს საჭიროება იმისა, რომ მასთან მივიდეს ტრანსპორტი, ნუ მინივენი ან რაიმე ტიპის სპეციალური ტრანსპორტი მივა, რომელიც მიიყვანს ადგილამდე და უკან დააბრუნებს. თუმცა ეს სავარაუდოდ ამდენი ადაპტირებული ტრანსპორტი არ არის ჩვენს ქალაქში. შესაბამისად, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს დამოუკიდებლად არ შეეძლება მაინც იმ ტრანსპორტით სარგებლობა. ანუ აუცილებლად ვინმე სჭირდება ისეთი ადამიანი, ვინაც უნდა დაეხმაროს ამ პროცესში თანაბარი ჩართულობისთვის და მონაწილეობისთვის. და ზუსტად ამიტომ, რადგან უნდა დაეხმაროს და აუცილებლად უნდა ეს პირი იყოს თავიდანვე განსაზღვრული, უკვე ნიშნავს იმას, რომ თანაბარ პირობებში ვერ იღებს იმ გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ სპეციალურად ვინმე წინასწარ უნდა გააფრთხილოს ან ძღოლი, რომელიც იქნება იმ ტრანსპორტის მფლობელი, მან უნდა დაეხმაროს და შესაბამისად ეს უკვე იწვევს უხერხულობას. და შესაძლებელია ესეც იყოს ერთი მოტივი იმისა, რომ არ მოუმდეთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს მივიდნენ უბნებზე და დააფიქსირონ თავიანთ ხმა უბნებზე. ცალკე სახელმწიფოს მხრიდან, იგივე ცენტრალური საარჩევნო კომისიის მხრიდან, თქვათ იმის გაკეთება, რომ ბრაილის შრიფტით იქნება გაკეთებული და თქვათ სმენა დაქვეითებულებისთვისაც არის სპეციალური სერვისი შექმნილი, ეს ვერ უზრუნველყოფს მაინც რომ ადამიანებმა მიიღონ გადაწყვეტილება და მივიდნენ არჩევნებზე. ბრაილის შრიფტს რა შეეხება, ბრაილის შრიფტით ვერ დაბეჭდავენ ბიულეტინებს, რადგანაც ეს არ იქნება უკვე ფარულობის გარანტია, ხმის ფარულობის გარანტია, მაგრამ იყო ლინზები იქნება ყველა უბანზე, როგორც სუსტი მხედველობის მქონე ადამიანებისთვის დიდი გამადიდებელი ლინზები იქნება. გარდა ამისა, მუშაობენ სპეციალურ ჩარჩოზე, რომლის მიხედვითაც მხედველობის შეზღუდვის მქონე ადამიანს შეეძლება, ანუ იმ ჩარჩოს დაადებს ბიულეტინს და იმის მიხედვით შეეძლება თავის არჩევანი გააკეთოს და უკვე მოათავსებს კონვერტში და შესაბამისად ის ბიულეტინი არაფრით არ იქნება განსხვავებული სხვა ბიულეტენებისაგან, რაც ბუნებრივია ფარულობის ხმის ფარულობის გარანტიას იძლევა. ჩვენ დღეს გადაცემაში შენ როცა შემოვდიოდით, მკითხე სოფორო, თუ ხომ არ ყავს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირიო მოწვეულიო, მიუხედავად ჩემი ძალიან დიდი სურვილისა და ვთქვათ მოწვევისა ასეთი პირების მათ ვერ შეძლეს, იმიტომ რომ აი ზუსტად ტრანსპორტირების პრობლემა ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა არის, რაც ხელს უშლის მათ სწორედ ყველა იმ ღონისძიებაში მიიღონ მონაწილეობა, რომელიც მათზე არის გათვლილი. სამწუხაროდ ჩვენ საზოგადოება ვსაუბრობთ, ძალიან ბევრს მსჯელობთ და ხშირად ვკამათობთ კიდეც იმაზე, რომ როგორი უნდა იყოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის ადაპტირებული გარემო, მაგრამ პრობლემა დღემდე და ალბათ კიდევ რამდენიმე წელი ყოველ შემთხვევაში ვიდრე სრულად არ იქნება მოცული, დიახ, ამით საზოგადოება იქნება. მე ასევე მინდა შენ კითხო სოფო, რამდენად გაქვს ინფორმაცია, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი, რამდენიმე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირმა, შეზღუდული გადაადგილების პირმა გაიარა სწავლება სპეციალურად იმისთვის, რომ ისინი კომისიის წევრები გამხდარიყვნენ არჩევნების დღეს, რომ მიიღოთ მონაწილეობა. წელს თუ არის მათი ჩართულობა ამ საპარლამენტო არჩევნებისას და რამდენი ადამიანია ასეთი ჩართული? ზუსტ სტატისტიკას ვერ მოგახსენებთ, თუმცა თვითონ
ცესკო რო აქტიურად მუშაობს ამ მიმართულებით, ეს ფაქტია. თვითონ ცესკოშიც არიან დასაქმებული ეტლით მოსარგებლეები, მაგრამ აი ისევ საუბრობთ გადაადგილების შეზღუდვის მქონე ადამიანებზე. თუმცა მე არ ვიცი, არ მაქვს ინფორმაცია, შესაძლოა იყოს სხვა შეზღუდვის ადამიანებიც დასაქმებული. მაგრამ საარჩევნო უბნებში რასაც ხედავთ და პრაქტიკულად რაც ვიცით, რა პროცესი მიმდინარეობს არჩევნების დროს, მე არ მგონია, რომ ამისთვის იყვნენ სხვა კომისიის წევრებიც მზად, რომ მაშინ სპეციალურად უნდა უტარდებოდეთ სხვა კომისიის წევრებსაც სპეციალური გადამზადების კურსები, ტრენინგები, სემინარები, არა თუ თავიანთი საარჩევნო კომისიის წევრთან როგორი ურთიერთობა სხვადასხვა შეზღუდვის შემთხვევაში, არამედ ასევე მნიშვნელოვანია უბანზე მოსული ამ მრჩეველთან ურთიერთობის წესებიც ცოდნენ მანდ. აქ არ არის მარტო სხვადასხვა სენსორული და გადაადგილების პრობლემების მქონე ადამიანებზე ლაპარაკი, აქ ასევე მნიშვნელოვნად არის გასამახვილებელი ყურადღება ფსიქოსოციალური და მენტალური პრობლემების მქონე ადამიანებთან. როგორ შეიძლება იურთიერთობოს კომისიის წევრებმა? ეხლა მოგეხსენებათ კონვენციის რატიფიცირების შემდეგ ქმედუნარობის მქონე ადამიანებს ეცვლებათ სტატუსი და გადადიან ხარდამჭერის მიმღებად. და ამ შემთხვევაში მათ უკვე ეძლევათ შესაძლებლობა, რომ თავიანთი ხმაც დააფიქსირონ. ქმედუნარობის შემთხვევაში არ ქონდათ ყველანაირი სამოქალაქო უფლება ქონდათ ჩამორთმეული. შესაბამისად, როცა ამ ადამიანებს ამდენი ხნის განმავლობაში არ ქონიათ შესაძლებლობა, რომ ჩართულიყვნენ ამ პროცესებში, მათთვისაც შესაძლოა იყოს უცხო ეს გარემო. და ისევ მე ვფიქრობ, რომ ცესკო უნდა მუშაობდეს ამ მიმართულებით და მათთვისაც უნდა აკეთებდეს მათ ჩართულობისთვისაც რაიმე ტრენინგებს თუ შეხვედრებს და ასევე თავიანთი თანამშრომლებისთვისაც უნდა აკეთებდნენ, რადგანაც მათ სწორად შეძლო ურთიერთობა ამ მრჩეველთან. კი, ნამდვილად გეთანხმებისობ და კიდევ ერთი პრობლემა, რომელიც არსებობს იგივე ეტლით მოსარგებლეებისთვის, თვითონ თუ კი უბანზე ისინი როგორც მომუშავე პერსონალი ისე იქნებიან, ამ შემთხვევაში აბსოლუტურად გასათვალისწინებელია იმ უბნების შიდა ინფრასტრუქტურის მოწყობა იმისთვის, რომ მათ გადაადგილება ელემენტარული ხო ტუალეტში შესვლა რო არ გაუჭირდეთ. არდა ჩვენ ვიცით, რომ თქვათ ესეთი უბნები არის ძირითადად სკოლებში, ბაღებში, სადაც მსგავსი არ არის სამწუხაროდ და ეს ნამდვილად იქნება ალბათ სამომავლოდ გასათვალისწინებელი. ადაპტირებული უბნები, სამე როგორც ვიცით, ცესკოს აქვს გადასატანი პანდუსები, ანუ თუ კი საჭიროება იქნება და ამაზეც განაცხადებს იმ უბანში მცხოვრები ადამიანი და არ ხერხდება მაგალითად ადაპტირება, შეუძლიათ მიიტანონ გადასატანი პანდუსი და აქვე თქვენი საშუალებით ვისარგებლებთ, თუ კი ვინმე ცხოვრობს ისეთ უბანში, სადაც არ მოხერხდა ადაპტირება მისი უბნის და არის 3-4 კიბე, მაგრამ ეს არის მაინც მნიშვნელოვანი ბარიერი ეტლით მოსარგებლისთვის, შეუძლიათ რომ მოითხოვონ, დაგვიკავშირდნენ და მეც შემიძლია რომ დააკონტაქტო იმ ადამიანს და თვითონ მიიტანონ ადგილზე ეს გადასატანი პანდუსი. კი, მაშინ აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ უნდა დააკავშირდნენ ქუთაისის განათლების განვითარებისა და დასაქმების ცენტრს სოფო კუპატაძესთან. ახლა საკითხი ნომერი 2, რომელზეც აუცილებლად მინდა ვსჯელოთ ჩვენს დღევანდელ გადაცემაში, ვინაიდან ჩვენი გადაცემა მაინც ესე ვთქვათ არჩევნების ფორმატში არის და ჩვენ გვინდა რომ ადამიანებმა მეტი ინფორმაცია გაიგონ იმის შესახებ თუ რა ხდება წინასაარჩევნოს და როგორი არის ზოგადად მოსახლეობის მზაობა. ეხლა ჩვენ გვინდა ვილაპარაკოთ ახალგაზრდების მზაობაზე, იმ ახალგაზრდებისა ვისაც შესაძლოა პირველად ან თქვათ მცირე გამოცდილება აქვს არჩევნებში მონაწილეობისთვის, თქვენმა ორგანიზაციამ ძალიან საინტერესო სიმულაციური თამაშები გააკეთა და სკოლის მოსწავლეების იყო ეს გათვლილი. ანუ რატომ თქვა სკოლის მოსწავლეებისთვის და რა წარმოადგენდა კონკრეტულ მიზანს? ეს არის გერმანული პროექტი U18, ასე ქვია და პროექტს, რომელშიც მონაწილეობდნენ 18 წლამდე მოზარდები და პროექტის მიზანი იყო ინფორმირებული ამ მრჩევლის გაზრდა. ანუ ახალგაზრდებმა, რომლებსაც უახლოეს მომავალში მოუწევთ მონაწილეობა მიიღონ არჩევნებში, მათ ქონდეთ
უნარჩვევები გამომუშავებული იმისა, რომ არჩევანი გააკეთონ საარჩევნო პროგრამების მიხედვით. ანუ ეს იყო ჯამში ორკვირიანი პროექტი. ახალგაზრდებს ეძლეოდათ წინასწარ საარჩევნო პროგრამები, ოღონდ არ რომელიმე პარტიის, ეს იყო სუბტაში სიმულაცია თავიდან ბოლომდე, პირობითად იყო A, B, C, 6 სუბიექტისგან შემდგარი იყო ეს თამაში. ყველას ჰქონდა დამუშავებული თავისი პროგრამები, შესაბამისად ურიგდებოდა წინასწარ ეს პროგრამები და პროგრამების მიხედვით აკეთებდნენ შემდეგ იმ დღეს არჩევანს. ასევე იყო პროცესი ზუსტად იგივე იყო, როგორც ხდება სინამდვილეში. და თვითონ არჩევანის გაკეთების ბოლოს ახალგაზრდებს ყველას ჰქონდათ გონივრული არგუმენტები იმისა, თუ რატომ გააკეთეს ამათო უჭერენ ამათო პარტიას მხარს. შესაბამისად ეს შემდეგში მათ გამოუმუშავებთ ნამდვილად იმ უნარჩვევებს, რომ ისწავლონ კითხვა, აი ამ ისწავლონ კითხვა და ისწავლონ არჩევანის გაკეთება ზუსტად ამ მხრივ, იმიტომ რომ ზოგადად საქართველოში ძალიან ჭირს. კი, დღესაც ძალიან ბევრი ადამიანი მეგობრობით, ახლობლებით ვინმეს რჩევით აძლევს მას და არა გააზრებულად, თქვა რა უწერია იმას პროგრამაში, რამდენად იცნობს მის პროგრამას და რამდენად მისაღებია, თქვა. და ასეთ შემთხვევაში, როცა ამ რჩეველი მზად არ არის ამისთვის და ვერ აკეთებს შესაბამისად რეაგირებას პროგრამების შესაბამისად, უფრო კომფორტულ პირობებში ან ძალიან ხოლმე პარტიები, იმიტომ რომ უფრო ნაკლებად უწევთ ფიქრი ამ საარჩევნო პროგრამებზე და უფრო მეტ რესურს ხარჯავენ მაგალითად ისეთ აქტივობებში, რაც შეიძლება ნაკლებად ყურადღება მისაქცევი იყოს. მაგალითად ადგილობრივი კომპეტენციის გამიჯნები არ ხდება ამ შემთხვევაში, ისეთ პირობებს დებენ, რომელიც მათ პარლამენტში მოხვედრის შემთხვევაში ვერანაირად ვერ შეასრულებენ და ასე შემდეგ, რასაც ჩვენი, ესე ვთქვათ, ამომრჩეველი არაინფორმირებულია, ეჩვევა ამ დაპირებებს, მე რთხოვს და ნუ ფაქტის სახეზე მერჩება, რომ ისინი ვერ უსრულებენ მათ. ეს არის ძალიან საინტერესო პროექტი, მითუმეტეს რომ მართლაც სკოლის ასაკიდან უნდა დაიწყოს უკვე ამაზე ფიქრი, თუნდაც ჩვენმა განათლების სამინისტრომ რაღაცნაირად რომ შეიტანოს საგანმანათლებლო სივრცეში მსგავსი ტიპის გაკვეთილების, საგაკვეთილო ფორმის დანერგვა. ჩვენ ახლა ხო სამოქალაქო განათლება გვაქვს ეგეთი საგანი, რომელიც სამწუხაროდ არჩევითი არის და არ არის ვთქვათ ყველასთვის დადგენილი და მე ვფიქრობ, რომ სწორედ სამოქალაქო განათლების კურსში უნდა ისწავლებოდეს ასეთი ტიპის საგანი. სოფო, ვინაიდან ჩვენ დღეს დავიწყეთ საუბარი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების შესახებ, თქვენი ორგანიზაცია ძალიან ბევრს აკეთებს იმისთვის, რომ ამ ადამიანებს რაღაცნაირად გაუადვილდეთ ყოფიერება, მათ ეხმარებით სამუშაო ადგილების მოძიებაში და თვით დამსაქმებლებსაც კი ატრენინგებთ, რომ მათ შესაბამისი უნარჩვევები გამოუმუშავდეთ. ჩვენ ვრცლად ამ თემას მიუძღვნით სხვა გადაცემას, მაგრამ მე მინდა მაინც ჩვენს რადიო მსმენელებს ძალიან მოკლედ აი ბოლო პერიოდის მდგომარეობა როგორი არის თქვენი ორგანიზაციის მუშაობის ამ კუთხით. ჩვენი ორგანიზაცია აქვს 3 დღის ცენტრი 6-დან 18 წლამდე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის, რომელიც არის სახელმწიფო პროგრამა და ჩვენ ვართ პროვაიდერები, განახორციელებლები ამ პროგრამის. ქუთაისში, სამტრედიასა და თერჯოლაში გვაქვს ეს დღის ცენტრები. გარდა ამისა გვაქვს 18 წელს ზემოთ დასაქმების პროგრამა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის, რომელიც გასული წლების განმავლობაში ხორციელდებოდა მხოლოდ ქუთაისში, თუმცა ბოლო ერთი წელია უკვე ჩვენი არეალი გაიზარდა. ბათუმში ახორციელებთ იგივე პროექტს, თელავსა და თბილისში წყოს პარტნიორები. ამ პროექტის ფარგლებში თანამშრომლობთ სხვადასხვა სექტორთან, მათ შორის ძალიან აქტიურად ბიზნეს სექტორთან, რადგანაც ძირითადი დამსაქმებლები არიან ბიზნესების წარმომადგენლები. პროექტის ფარგლებში მუშაობთ როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან, რომ მათ გამოუმუშავდეთ შესაძლებლობები
მისი უნარჩვევები რაც არის საჭირო დასაქმების ადგილზე დამაგრებისთვის და ასევე მუშაობთ დამსაქმებლებთან რომ მათაც კონდეთ შესაბამისად სწორი ხედვები როგორ უნდა ითანამშრომლონ შესყიდული შესაძლებლობის მქონე ადამიანთან ზოგადად ამ მიმართულებით გვაქვს წარმატებული მაგალითები, რა თქმა უნდა. ყავს უკვე რამდენიმე ისეთი აქტიური დამსაქმებელი, რომელსაც არამხოლოდ ერთი ყავს დასაქმებული, რამდენიმე ადამიანია. და სოფო იქნება ეს სფეროების მიხედვითაც გითხრა, თქვათ, რა სფეროები ინტერესდებიან, როგორც დამსაქმებლები, ასევე თქვათ დასასაქმებელი. დიახ, გამომდინარე იქიდან, რომ შესაძლებელი შესაძლებლობის მქონე პირებს წინაწლების განმავლობაში არეძლეოდათ საშუალება გამოსულიყვნენ საზოგადოებაში, ინტეგრირებულიყვნენ და შესაბამისად მათ დიდ ნაწილს არც აქვს შესაბამისად განათლება მიღებული, უფრო სახელობო საქმიანობებში არიან დასაქმებულები და თვითონაც პრინციპში უფრო ამ მიმართულებით მოიაზრებენ თავიანთ თავს და წარმოუდგენენ საქმიანობას. კერვა. დიახ, კერვა. შეიძლება დურგლობაც იყოს ვინმე კაცულობა, დიახ. დურგლობა ძალიან აქტიურად თანამშრომლობს საწარმოსთან, რომელიც ხის მასალაზე მუშაობს და უკვე რამდენიმე ადამიანი ყავს დასაქმებული. ასევე დარაჯის პოზიციაზეც დიასახლისის დამხმარე პოზიციაზე. თუმცა ყავს ისეთი პირებიც, რომლების კომპეტენციებიც უფრო მაღალია და შესაბამისად ჩვენ შეიძლება კომპიუტერული უნარჩვევები, რაღაცა მდივანი რეფერენციები. დიახ, რომელსაც შესაბამის სამსახურს ვუძებნით. მუშაობს ორი დასაქმების კონსულტანტი, ერთი რომელიც დამსაქმებლებთან თანამშრომლობს, მეორე კონსულტანტი თანამშრომლობს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან, სამუშაოს მაძიებლებთან და შემდეგ მათი ინფორმაციები ჯამდება და კომპეტენციების და მოთხოვნების თანხვედრის შემთხვევაში ხდება დაკავშირება დამსაქმებელსა და სამუშაოს მაძიებელს შორის და უკვე ისინი თვითონ დამოუკიდებლად აგრძელებენ თანამშრომლობას. ეს ძალიან სასიამოვნო და ძალიან კარგია და ერთი რამეც მაინტერესებს, ჩვენ როდესაც ამ საკითხებზე მსჯელობდით და ვთქვათ, მეც არაერთხელ ყოფილვარ მონაწილე როგორც ჟურნალისტი აი ამ ღონისძიებების, იქ ძალიან ხშირად ისმებოდა იგივე ვთქვათ ადაპტირების საკითხი საწარმოებამდე ისასვლელი. როგორი არის დღეს მდგომარეობა, შეიცვალა ცოტა მაინც თუ ვთქვათ დამსაქმებელს უწევს ისევ რომ ვთქვათ რაღაცა თვითონ გააკეთოს რომ მივიდნენ ადამიანები ელემენტარულად იქ? ჩვენ რა შემთხვევაც ჰქონდა წინა წელს, როცა სამუშაოს მაძიებელმა უარი მხოლოდ იმიტომ რომ თქვა რომ ის ვერ შეძლებდა გზის, ანუ ცუდი გზის გამო ამ საწარმოში ყოველდღიურად სიარულს. პრინციპში ახლა როგორც ვიცი, ის გზა კონკრეტული გზა მოწესრიგდა. მას შემდეგ მე არ ამგონი აღარ გქონია ჩვენს გასი შემთხვევა, თუმცა საწარმოებში კვლავ საწარმოების ხელმძღვანელებისთვის კვლავ არ არის პრიორიტეტი შიგნით მოაწყონ გარემო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის, ისე რომ მათაც თანაბრად შეძლონ სამუშაო პროცესში ჩართვა. ანუ ამ მხრივ მაინც რაღაცა ტიპის პრობლემები? კი, მაგრამ როცა ჩვენ თანამშრომლობას ვიწყებთ დამსაქმებელთან და სამუშაოს მაძიებელთან, თუ კი ეს პირობები ყველაფერი არის თანხვედრაში, ისე რომ არც სამუშაოს მაძიებელისთვის არის პრობლემა და არც დამსაქმებლისთვის ერთმანეთთან თანამშრომლობა, იმ შემთხვევაში ხდება ხოლმე, დგება ხოლმე დასაქმების შემთხვევა. ან წარმატებული თანამშრომლობა იმ შემთხვევაშია, როცა არცერთ მხარეს არ აქვს ხელის შემშლელი პირობები. დამსაქმებელს უნდა ქონდეს დასაქმებულის კომპეტენციებში იმედი, რომ მუშაობს და სამუშაოს მაძიებელს შესაბამისად უნდა გარემო ქონდეს შესაბამისი, რომ მოახდინოს თავის საქმიანობის სრულად შესრულება. და ბოლოს ჩვენ საუბარი, როცა დავიწყეთ აი ამ საარჩევნო დღესთან დაკავშირებით, იქ აღნიშნეთ, რომ ტრანსპორტირების პრობლემა შეიძლება იყოს და ზოგადად ის, რომ ჩვენთან ქალაქში და ზოგადად საქართველოს ძალიან ბევრ ქალაქში პრობლემა არის ზუსტად აი ამ ტრანსპორტირების, ადაპტირებული ავტობუსების. ახლა ახალი ესენი მიდის, რა ქვია,
სარეკლამო კამპანია, რომ დედაქალაქში უკვე ჩამოყავთ ესეთი ადაპტირებული ავტობუსი, რასაც ჩვენი ქალაქი ძალიან დიდი ხანია ითხოვს, და თქვენი ორგანიზაციაც ითხოვდა, რომ რაღაცა ტაქსის ტიპის მანქანები ვთქვათ ყოფილიყო. ჩვენ ზოგადად უფლებების მიმართულებით ვმუშაობთ. ჩვენ გვაქვს ერთი პროექტი კოალიცია დამოუკიდებელი ცხოვრებისათვის, ასეთ პარტნიორები ვართ. დასავლეთ საქართველოს ჯგუფი ჩვენი ორგანიზაციის ბაზაზე მუშაობს და პროექტის მიზანს წარმოადგენს სამართლებრივი ადვოკატირება და მხარდაჭერა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისას. სწორედ ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ ვესაუბრეთ და მუდმივად გვაქვს თანამშრომლობა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან, და პირველი მათი მოთხოვნა რაც იყო, თუ კი უნდოდა ვინმეს, რომ ისინი ყოფილიყვნენ თანაბარ პირობებში, აუცილებლად პირველ რიგში უნდა დასმულიყო ტრანსპორტის მოგვარების საკითხი, და შესაბამისად ჩვენ გამოვითხოვეთ ინფორმაცია, მიმწერეთ კიდევაც წერილები, და პასუხი იყო, რომ აუცილებლად მოაწესრიგებენ და აუცილებლად იმუშავებენ ამ მიმართულებით. ნახოთ შემდეგი როგორი იქნება მომდევნო ბიუჯეტის ბიუჯეტში აისახება თუ არა ეს ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელი მოთხოვნა ჩვენ ადგილობრივი თვითმმართველობის მხრიდან. სოფო, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო სტუდიაში მოსვლისთვის და საინტერესო საუბრისთვის. იმედია, რომ არჩევნების დღეს ბევრი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი მიიღებს მონაწილეობას და აფიქსირებს თავის არჩევანს, და მომდევნო უკვე საპარლამენტო იქნება, თუ ჯერ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებსა და მერე საპარლამენტო არჩევნებზე გაცილებით უკეთესი საარჩევნო გარემო იქნება ამ კუთხით, და ადამიანები ყველა არ იქნება განსხვავება, ისე შეძლებენ, რომ მივიდნენ და თავიანთი არჩევანი ღიად და კარგად დააფიქსირონ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ უსმენთით გადაცემას გენდერი და არჩევნები, რომელსაც მე ქეთევან ბერძენიშვილი უძღვები. ჩვენ მომდევნო 4 შაბათს შევხვდებით უკვე არჩევნების შემდგომ კვირაში ერთმანეთს. კარგად ცადებოდეთ. როგორ მიმდინარეობს საარჩევნო პროცესები? როგორია პარტიების წინასაარჩევნო პოლიტიკური პროგრამები და დაპირებები? როგორია გენდერული თანასწორობის საკითხები პოლიტიკურ პარტიებში? ქალთა პოლიტიკური აქტივიზმი. ეს და სხვა თემები გადაცემათა ციკლში გენდერი და არჩევნები. ყოველ 4 შაბათს 18 საათზე რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 107.9-ზე. ასევე გვისმინეთ ონლაინ www.radiodk.gr. გენდერი და არჩევნები, ქეთევან ბერძენიშვილთან ერთად.